دست کت نشد. یعنی نرز بسرا ایشیر هم میخیام را تا گان نیا تو همشه را اگه تیتی پیوارا را تسوی تیره براگی این داور گا بیده را برای کازری هرم بسرا. გამარჯობათ მეგობრებო, ჩვენ ვიმყოფებით სათამაშო ცენტრ პულრუმში. მე რატი ვარ და თქვენ უყურებთ რატის ბარს. დღევანდელი ჩვენი გადაცემის სპონსორი არის მაღაზია ტექსელი სმაგლერსი, რომელმაც გათამაშებისთვის გაგნოსა ესეთი ძალიან მაგარი კონიაკი. გათამაშების წესები კი აღწერაში იქნება და მოდი ახლა დროა უკვე ჩვენს სტუმრებზე გადავინაცვლოთ. დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმრები არიან ის ადამიანები, რომლებსაც ძალიან დიდხანს ითხოვდით და რეალურად 10-ზე უნდა გავუკეთებინა, მაგრამ კი ავედით თქმის 25-40-ზე, ხო რაღაც ეგრე რა და ამიტომ მოდი ახლა იყოს არა უშავს. დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმრები არიან ალექსანდრა პაიჭაძე და დასაეჭო კაცი. დაბო ბატონ. როგორ ხარ? კარგი, ტრეტი შენ? არა, მე კიდე ინოპარაკე ფერმანდაციო. როგორ ხარ? როგორ განწყობაზე? მაგრამ შე როგორ ხარ? არა, შე, მე ვარ, და თქვენ თუ ხარ ზათ. და მე კარც ყიფავ და მოვალე ხარ. კაი, მოდი ხა ჩვენი წესი რაც არის, მოდი თითო-თითო ჩაუფინო. რაფერი არ დავამტრიოთ. ეგ წესი პირველი ამიხსნას. აა, ძალიან რაფერი გადახო. როგორ დალევოს და როგორ ხართ? აი. შიერ კურცზე გაინტერესებს თუ მაძღარზე? აა, მე ვჭამის მეცად, მაგრამ აღვიგე ვჭამ. მეც ეხლა ვჭამ, მე ამწუთეს. სნიკერსო ჭამდი, მაგითო. მე არ ვჭამ. აბა ის ხო. სამჯერე ხო. ამათ არ გატეხო. ეს თითო-თითო აუცილებლად. რა არის? თან რა აღიხსნა შეიძლება? კი, ეს არის კონიაკი. დავლით, მოდი ხო არა. მოდი რაღაც ახეთ თქვენ გაძლება გქონდეთ? მე მოჭყონიეს გამომარჯოს. ერთი წამი. ნახე გადა. ეს არ არის გადასაქცევი. რა გინდათ რა ხუთი? არ ბოლომდე არ დაგეთ, აი ნახევარი და. აჰა. ქართულ ტრადიციებს მიძაროს, ჭიქა სავსე უნდა იყოს, მაგრამ ბოლომდე ნიდა. ხო რა. მადლობას გიხდით რომ მოგწამდით შემთან. არა, ავი გაძლება გქონდეთ. რა ცოტა ბევრი გამოჭი. მე მოჭონიეს, კაი, მე ვაყოლოთ ჭყონია, აგი. მე არ მინდა პოტენციის ნიშნად არ ბაგიათი ხო არის? ბაგიათი. ბაგი მარჯოთ, მადლობა ძალიან დიდი რომ მოგზანდით ჩემთან. მე ვიტახო მე სუფრაზე მაგ ხალხს, აი ყველაზე მეტი ზბაზრობე და არ სწავლი. კაი. ხო. კაი ხო? ერთი მარტი ყოფილა. სპიტი არა. მოდი დავიწყოთ ხა. პირამი კოქტეილებზე გადავიდეთ. ხო. ჩვენ დაგჭირდება ესეთი კოქტეილის ბოკალი. რა ხდება? უკვე შეთვერი უკვე რა თვალები აგი მწყვიანდა. მიდი გააკეთე. მოდი აგი. მოდი რასაც მე გავაკეთე იგივე უნდა გააკეთოთ. რა? ავიღოთ. თვალის დაჭიკავს არავის არ უნახავს, იცი? ყველა ჩემთან იქნება მეგარი. ყველაზე არახელ მარჯვევა რა სათქო. ამიცნა ავი. ხო, ბარში. შეცხო. აჩქო შეგიძლია ფოტო ჩააჭო ხო. დავიწყოთ. ჩვენი პირველი ინგრედიენტი არის ნაუდი. 50 მილიგრამი ნაუდი. მე ჩერთან ეხა მოიტანა კონიაკმა და. აი, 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 ეხა მოიტანა. თავი თუ მოიტანეს ეგ კორონა არა გაქვს. ეგარი. თუ არა გაქვს, თავი რატო საუბრობთ? აქ ცენზურა არა, შეიძლება. ხო, როგორ ჩავას? აა, პიდიშეთ, ვიცა? აქეთ ჩასხი. თუ. აა, ეგ თენ მუღამი ეგარი შენ. აა, შენ გააკეთო, გაზომი არა. ის მე მრჩება, ხო? რამდენი ჩავას ხა? 50. 50 გავს, ეგ არის 50 გრამიანი. მე ესა გაუცვალო მაინც და მე იმას ქენ ჩავას. ჩავას. აა, იცულება ესე. მე დაამატე 50 წიგი. აჰა, აგე. შემდეგ არის. აუ. კრემის ლიქიორი ბეილისი, რომელმაც ყველამ ძალიან კარგად იცის. 20 მილიგრამი. დღეს ესეთი ცეცხლოვანი კოქტეილი გვექნება, მეგობრებო. ბიჭო, გავტკბილიანდი და რატო? არა, ეს რა. ხელებზე გადაისხი ალბათ, არ ვიცი. მერე, რამდენი? მიდი ჩას, всё. მო. არა. ეს რა განჩამის ხა? არა, იყოს, მაინც აირება, ერთად აირება. თავარი არის რომ მაგალითად გავაკეთე, შენ კუჩულა მოხდე. პენსაში ხო არა. მიდი ჩას, ხი. რა ჩავს თქვენ გეჭირა და არა ჩავს. ეგ არის 25 გრამიანი, მაგრამ უნდა ჩავასხოთ 20 მილიგრამი, ამიტომ ცოტა დააკე. აი მილიგრამი სიმთრალის ისტორია მაინტერესებს. ჯიგარო, ეს აკა. ხო, მანდ ჩას. მე გეტყვი. მოყვე. აბა მოყვე. პირველ კურსზე ვიყავი და დაპირიშე სტროს.
რაღაცა საოცარ გველის თვალზე თუ რაღაც. აუ, ბაიმე, აი ამას რომ ხედავ, რა მემართება, იცი? და მოკლედ აი მთელი ჩემი სტუდენტობის წლები რას ვიგამეტარებინა ძალიან კარგად. აი ჩამის ღამეს ყველაფერი, აი იმ ღამეს დამთავრდა ყველაფერი. მაგის მე აღარ სვავ? არა, შტროს განსაკუთრებით აღარ სვავ და ცეცხლიან ცეცხლიან კოქტეილებს რა მემართება, იცი? აი მახსენება მიწევს. ეი, იაკ, ჩაგეძებს ძალები. არა, ეხა ცეცხლს არ ვასხედ. ლიდალიები წევს. რა, მაგრამ მანამდე შეიძლება ისეთ კონდიციაში მივიდე ცეცხლამდე, რომ დიდარ ძმაკასთან მიყავი და შტრო გავაძრუდე ნათალ. ახალ დიდარ ძმაკასთან? ახალ დიდარ ძმაკასთან ესე ნათალ ჩიკაში დაასხა. ხო, რაღაც აი ამ ხილო ჩიკაში დაასხა. როგორც ვიცოდი, ეს სასმელი ცოტა ისეთი მაშინ ძვირადღირებული იყო, მაგრამ ცეცხლი ეგიდებოდა ისეთი. არ 06 ფასები და მარტო. აა, ფაქტია ცეცხლი. და ეს ჩიკა მიყვარს ხომ ეჭამა რა ჩიკის რასაც მოუცნაური იყოს ხაღალდის ჩიკას აი ჭამ ან მეტკავ იმიტომ რომ არა არა უფრო მშიერი ვარ ხომ აი რაღაც ეს ჩიკა რა აი აი ესე კრუგზე უნდა პატარავდება რა და დაამახსოვრდათ რომ ჭამდი ამ შტროფიან ჩიკას და ფილტროლეში მე მცემეს იმის გამო რომ რატო გააფუჭეო სასმელი გასელოდებოდი ხო? სასმელი თუ დასალევიო ჩიკა, ჭურჭელი. არა, სასმელზე ცემეს ეგ იყო ყველაზე თუ ჩიკა იყო საშუალო. ჩიკა კარგად ყოფს არ ამხელა შტროტუდალია და ჯავას ხარ? ჩიკა კი არა, მართლა უნიტაზი ჭამოკინა, მაგრამ ძალიან ცუდი არის მაგ. და ჯავას ხარ? რა გვაქვს შემდეგი? 20 მილიგრამი. ჩამოსი რა? ყავის ლიქიორი. 20 მილიგრამი. ყავის ლიქიორი. 20 მილიგრამი ყავის. არა, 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 მიყიდება არსებობს. ხო, არა, არა, მიყიდება ყველაფერი. აა, ხო ისე. სადაც გია ჩას. ანუ იმაზე შეთანხმდით, რომ თქვენ ეს კიდევ რას დაკეთეთ, იმიტომ რომ მე ვსვამ. ნახე, არ ცოდნა, არ წესი და რა. როცა იცი და რვევ, ეგ უკვე ეს არის. ეგ კვაჭობაში გადადის. ხო, მაგის. ეს ის და დაკეთეთ, ეს და კვაჭობა. და შეხა შემდე ჩას ხა 20 მილიგრამი. აოპა, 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 აოპა. რატირო დაგაყარდა? აკაო? დამიხდენი. ამას მოიკიდება. მახარ. მიშველი. სნიკერსი დაამატებინე ერთი. მე გეშვეში მე და კიდე ესე ორი ჩავა. ერთი სნიკერსი დაამატე. მივაკავ სნიკერს დაგვა სპონსორით. ხილი მაინც მოგვესწრო. შენ თუ მე? თუ ორივე? ეს გავაკეთე. აჩი. რა ეს ბიუჯეტი რა ეტაპზე აქვს? შენთან მე ჩავას ხა? შენ 50-50-ზე. ხილი შენ, შოკოლადი მე. პირიქით, ეს არის ამარეტო ნუშის ლიქიორი. აი სიმართლე გითხრა ისეთ სახის მიღებული თუ ძალიან საინტერესოა, მაგრამ პერო ალეზიმ ანუ ამარეტოს ძიძა შეიძლება ძალიან მაგარი ბოთლი აქვს მერე ხო აი ბოთლი შეიძლება რომ სამე ბუხართან დადო და გედოს და ვიღაც უკვე ამარეტოა გამოიტანეთ სითხე აი რა იქით რაღაცეა რა თუ აკი ანუ და აჰა მოიზე ხმეს კი შენთან მაინც ერთად არის ორივე ეს დავა ეს ხო დავა რა კარგად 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 შევაპი კარგად ხდება? აჰა. ისე ბევრი გაქვს, სასწაული ორი ხელით რა აკეთებ. ერთი თუ რა აკეთებს, ხო? ერთი ზოგადად ყოველთვის სასწაულს შეიძლება გენიალური. აშ მეორეში მაგადაა გეკითხვისა. პრიხოდია, ხო? ანუ ეს სიცივე ხეთ განმოი ზანსა. ოკეი. რა კი. ალაინა. აც გზემო და ისე მეერე. ხო სანახი, გასაკეთ. სიო, აჰა, ეგრე რა. ძალიან თესლი როა, რაღაც მომის მე რაღაც ისეთ რომ დავთ. არა, ეხლა ვაპირებთ რომ თბილისის ზღვაზე გავხსნათ ნუდისტური პლიაჟი. რა ხარ ეს? მარცხენა მხარეს. რა მე კაი ფული შევრბა? მარცხენა რო საითაბო. მარცხენა, აი ზღვაზე რო დადგები მარცხნივალი და ახლა აი ეს მონუმენტი რო არის საქართველოს ისტორიის. არა, მაგ ადგილს არ ვბილწავთ მეორე მხარეზე ვარ. მოდი გადმოვიტანოთ ციხე, გადმოვიტანოთ. ციხე თქვენ არ მოგბეზრდებათ საუბარი. აი აქ გადმოიტანეთ ციხე. ციხე. ოო, რა კაცია. შენ გემონდან. ახლა რჩება მან. კიდე შევა? ხო. არა, კინო რატო მაწვა არ გინდა რა. მე მინდა და წავალო ამდე. ხო, ხო, არა, ხო. და ეხა უკვე ჩემი პირველი კოქტეილი მეგავრეო. ანუ რა შვებით? ეხა ნახე რა შვებით, არა, ჯერ ეხა მე უნდა ავაშენო აქ. რაღაც ცეცხლაობები და ცეცხლაობები. კოშკები? აჰა. მალე იქნება. ე, რა მომიზი ჭიქებია? მალე იქნება, კი ბატონო. აბსენტი? აბსენტი? აი კაც დამისხი, აი. გარდა
მაგაკეთე ბენზინი ჩაგესხა ველოდი ბიჭო ცხლი მოეკიდე რაღაცა ჩემო ჩემ ბავშვს ამასიდა აბა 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 რამის მიმანთები რა მიანთე ვახარ კიდე კიდე უკიდია მიდი აბაქ როტა ახურო მიდი აბა დაასკი ხელი გაწიე თორე შეიძლება რაღაცა ჩემე მოხდეს ა სიტყვა წამოვიდა აუ ბუხარიდან სიტყვა წამოვიდა ოდი ხლა ჩამოვიღოთ ეს ყველაფერი და უნდა დავაგემო უბრალოდ გეთხოვარ ვახარ დაშალე ახლა ავიღებ ჩემ თავზე თორე აჰა всё ეყოფა შეიძლება რაღაც დავიღოთ რაუკნა გადამეკცა ახლა ახალი ოქტებული მაგტუჩები და ვერ მიმართლა. დასაკეთებს ეს ქვიანი. აი მე მწარე იყო. აცეთი და უშლე და. საგემრელი იყო. ვახარ ეს უნდა დავლიო, თახ ბოლომდე დავლი. ეს სალა რასაც თქვენ შოთ. ხო, ეს არ არის ნამდვილი. აბეროლი რენდომ ქვეყანა დაასახლე აზერ დაიცა დაგაციოთ რენდომ თემა დაგაციოთ მე რა უნდა დამაწყო ხო არ გადავ აბა ამორჩე ა შეიძლება მესამე ხო კი კი უნდა ამორჩე შენს ერთი და გავაფეილო და შენ მოდი მოგდალი და დალი ეხა მახარა აქ მოყევიო რაღაცა ხალხს ეზიზღება ხალხს ეზიზღება სტუმას რო ვიხვეწები დალიო აჰა დაიგე აჰა ამორჩი აბა სათრიგზო ძალიან ბანალურია. ვაფშე შეგაბადე. აგონ რომ ანუ ეს ალაგარა ეს ფორმულა როგორ გქოს? ეს რა მომენტი ჩემი ჩემი ეს შენი ამორჩია. თასი დამალევი ხო? თასი გა? ანუ არა ეს თასი მაქვს. სათრიგზო სოს როგორ? არა, ეხლა ნახე ეს ახალი წესი არის ჯერ არ გქონია რა. სათრიგზო სოს როგორ? ფიალით, ფიალაში ჩაგუსხავ ღვინოს და აი როგორ იცი ხო იცი? ჩვენ ახედან, ჩვენ ახედან, არა, არა. შენ დაგეძე დრო. აგონ გეტყვი რა ტიპია? ფული გაქვს ბევრი და შენ შენი ფულით ნაკი ცუფრაზე ზიან ის ხალხი რომლებიც არ გიყვარს. უბრალოდ იცი რომ ეგენი წმელიან, ანუ ფულს გაართმევენ, გახევენ და აი ეს ტიპები უნდა დალოს. ეგ ტიპი ხარ რა, ეგ სადღეზეო თქვი. დაგეხმარება მახარა, ხო დაეხმარება. დაეხმარე, მე და მე ის არ მოადგილები ვიქნები თამადის გვერდზე ნაბოძლად. აა, მოდი, იცი რა. თამარ ფულს რა. მოდი, შე გადააკეთე ეგრე. მე რაღაცას კორექტულად ვიტყვი. შე რა ამოდი. აა, მე თარჯიმანი ვიქნები. ხო, გადავთან რა. შე რა ამოდი. დავაი, მე ამომივიდა COVID-19. კაი, გადარჩები. ძალიან დიდი ფულის პატრონი ვარ და ისეთი ხალხი მისის გარშემო რომ წარმოვასება, მაგრამ უნდა იყვნენ და მე უნდა ვეპირფერო. ხო, არ ვეპირფერო რა. არა, კენო ვეპირფერო. საქმეში გჭირდება, მაგრამ ისო ნაბოზრები არის. ისო ფულს გახევენ, მე ძალიან საქმეში გჭირდება, საქმეში გჭირდება. რა, აი ამაზე ძები სუპრა. ანუ მაინც იქნება როგორც ისე. ოკეი, მე გადავთვალე. როგორ იქნებოდა? ჩემო ძირფასა მეგობრები. ეს იგი. არა, საქმეობა ზეგარი. დღევანდელი შეკრების მიზეს გავმართ. დღეს თუ ცოცხლები გადარჩა, თქვენ დედას ვალი მოკლა. მინდა რომ აი სუ ესეთი კეთილი და კეთილის მსურველი ზერით მიყურებდი. მინდა რომ დევანდელი დისმერე, ანუ არამც თუ ერთმანეთი დაჭამოთ, არამედ მთელი თქვენაირმა სასტავმა ერთმანეთის დედებიც ჭამოთ. ხო და მოდი რა, აი სადამდეც ვიქნებით? ერთად ვიყოთ რა. შენ და თავად თქვენ ერთად ყოფის ზედა შემოს. აი რა დას. არა, მოიცა ფოლო. კაცმა დასავითხებზე რომ ესხმევა ხოლმე. მოგწყრიათ პატარა. კაგობაჩი. რაღაცა გამოვთი აქ. ზასვეთა ერთ თეორი რიგი დაბლაჩა მოსავა. ბაზარიანა. თავარია ქვედაგილები არ ჩამოვიდეს, მაგრამ სპეციალურად ეს გილიანი არ ჩავიც. ზმეიკაზია. ზუმხმა თუ იყო ერთმანეთს გაასწავლეთ მართლა. ესე იგი ძალიან კრალია. დავიწყოთ, ხო? დავიწყოთ, კიდე ყველას ვაკეთებ, ხო? ვაგდელებ. კი, ეხა ძლიერ. შენთვის რა აზრია? იმას შოთი და ერთი შოთი კიდე დავიბი და აღარაფერი დავიოს. ანუ ერთ თითოეულ შოთს დავიბი და აღარაფერი დავიბი. თორემ და ა? რა? ვერ დავიკეთე. ჩვენი შემდეგი ინგრედიენტი არის სამბუკა. იცი რა სამბუკა? სამბუკა, რა ეს? ბლანტი რატოა?
ხა გვინოს დადიოდა და იცის. ო, ო, აი ეგრე აკეთებს რა, კაკრას. გვინის მასტერი როგორ აკეთებს რა? თამციო? თამცხელა. ა? თამცხელა, რა ნიშნავს? ერთი ორი ჩიკას დალია და კარგად იქნება. მაგას ნიშნავს? ამაზე იცი რა უნდა გააკეთო, მგონი? და მე მასში. აქში გავიკეთო, აღარ უნდა გავიკეთო. ეხლა, ანუ ალექსანდრე, რა პროფესიის ხარ? ეხლა. აი ეხლა. ამწუთეს ბარმენი. ახლა, ანუ ჟიზნე რა. აა, ზოგადად გაიგე, სერიოზულად. მოდელი, ხო, ხო, ანუ მართლა. ანუ მოდელი იყო ჩემი ლაიტ მოტივი, ასე ვთქვათ, ჩემი ცხოვრების მანძილზე, მაგრამ ისე მიყვარს ეს. მოცი თავი, მოცი. ეს აქტივობა ისე მიყვარს, რომ ანუ რასაც მინდა, იმას ვაკეთებ. ალბათ ნახავდი. ბავშვობის პროფესია. აა, მომღერლობა. იგი დამეწა. აი, ეგრევე ესევე დაიგნორდა ბავშვებიდან ჩემი მომღერლობა, როგორც ეხა დამიეგნორა. ანუ ბაზარი, არა, პირი დამეწა, შენთან დაბერილო ხო და ამ ეგრევე შეჭატო. არა, რა ძიგარი. მაგრამ პროჭებს არ დაგა. აა, მაგაში, მაგ ჩავაჭრე, მეთქი დალევო. აა, ჩატო. აა, კიდე ჩატო. ბიჭო, პროჭები დამეწა, ნო. ნახარ მე დაჩაკე. მიდი, დავაი, არ დამახ. მაგრამ დაიკოზე. სულში ჩასხ. დედა მომი. აი ხარ, აია. დასხე. აი შე დალია. ეს თუ თვითავდე. ვიტომ წი. ეს ანა. აი მე. აა. მეგობრებო, გადავინაცვლებთ ახლა სათამაშო მაგიდასთან, სადაც ძალიან გადავთამაშე. აქში ჩამივიდა. მოგდეთ რავი, არ გადაახვიეთ ჩვენი არხები. ჩვენი არხები გამოიწერეთ, გამოშთება და ლაიქეთ ეს ვიდეო და რავი, გააზიარეთ, გააქტიურეთ ზარისღილა კიდე, რავი, თქვენ იცით მოკლედ რას უნდა გააკეთოთ. ასე იყო და. გამოიწერეთ რატის არხი? იგრიალეთ, იგრიალეთ ეს. შენი ინსტაგრამი რავი, აღადგინდა, მაგრამ აი გამოიწერეთ. რამ სიმაღლეები ხარ? რამ სიმაღლეს ისე მე მითხრა? მე რა ემზავითო, ხო? არა, ძალიან კარგად გახარ. იმისავით რიზმე, რა? ორი ხემამრევა ქუსლებზე არ ჩაიცვა. საკაიფოთ. რა არ ჩაიცვა? ქუსლებზე არ ჩაიცვა, ორი დღე მეუბნება, მაგრამ მაინც ჩაიცვა. შოთა ხელარაცებიაცი. წავა რა მეგობრებო, გადავიღე. ვერ ხედავთ რა არის იდეაში. შეიძლება ტაპკები და ვერ ხედავთ. აჰა. ეს უყურები. წავედით რა მეგობრებო. აა. მე მხეწოპი, ანუ წმე წოპებზე უფრო მეშინი, ანუ აიმე. ჩაიზ ყინულში და არაღი. წავედით მეგობრებო და რავი, არ გადაახვიეთ, დაგვევადეთ, სადაღა სარეკლამო ჩარტს ხნება და იქიდან დაგიბრუნდება. გადახვევით გავედით. აი, ნუ მაიმუნობთ ახლა. დღევანდელი ჩვენი გადაცემის სპონსორია სამეფო თაფლი. თაფლის არაყი დამზადებულია 100% ნატურალური თაფლისგან. არიწვევს ნაბახუსებს და გამოირჩევა განსაკუთრებული გემოთი. მიმდინარე აქციის პერიოდში პროდუქტის შეძენა შესაძლებელია 50%-იანი ფასდაკლებით. შეძენის მსურველები ეწვიეთ სამეფო თაფლის Facebook გვერდს. მეგობარო, არ იცის რა შეიძინო ხარისხიანი და მისაღებაში კომპიუტერი ან კომპიუტერის აქსესუარები? მაშინ მე დამიჯერე, ეწვიე PC Zone-ის. ჩვენ ერთად ძალიან ბევრი გათამაშებები გვექნება. მეგობრებო, გადმოვინაცვლეთ სათამაშო მაგიდასთან. მეგობრებო, დღეს ჩვენ სათამაშო მაგიდასთან ვართ. მეგობრებო, დღეს ჩვენ სათამაშო მაგიდასთან ვართ და ჩვენი სტუმრები ხედავთ, ვინებიც არის. აზერბაიჯანის საუბარი მაგა. ისე ვისინი, ვინც წინა ეპიზოდში. ხო, რა, გადმოვინაცვლეთ სათამაშო მაგიდასთან, სადაც ძლდება. სადაც ძალიან მაგარ თამაშს შემოგთავაზებთ, მეგობრებო, მოკლედ ესეთი თამაში იქნება. მე არასდროს ყველა მიცით, რავი, ახსნა არ დაჭირდება, უბრალოდ ვისაც გაუკეთებია ის სვავს რა. ა ტატურო მახატია შეაჩნია. ხო. ესე? ეგ არის ისე. ეგ არავის არ აინტერესებს მართლა. შენ არ გინახავს აკრა ხდება პარა. დავით. ხო, ნახე მერე მახარ. დიახრატიკის მე. დავიწყოთ, ხო? დავიწყოთ. კაი, მოდი, დაიწყოს. ალექსანდრამ, რა თქმა უნდა, აქედან მოუყვეთ ესე. მე არასდროს თამაშობ. მოდ, ერთ წესი რა. ეგრევე ვიღებ და ვსვავთ, არც უნავთ არაფერს. შესაძლოა ხარ? ზოგში წყალიცაც ხარ, ამიტომ შეიძლება გაგვიმართოს. თბილისში დავიბა და მართლა. ხაშური ხო? სადაურია ეს? აი ჩემ მითხარ. მითხარ. აა, გული. ეხა ეს ტერიტორია დედამ რუსების ხალხი არა. მაგ თვა შეიხები? არა, მეღადავები ოკუპაციის დემონსტრაციებს. ვიცი რო გტკივა, ვაშლი ხო გტკივა. კაკოიეთ ანუ. გორზე გამოვიდა, აბა.
მხარი შენ არა ვიცი საიდან მიყვა ესე უთე მე რა რა გოგო მე არასდროს არ მივლია ქუჩაში გორელიებს რომესო კამერით აგდიო ბოლოს გასვარ გიხსოვო მე არასდროს არ მივლია არ ვარ გორელიც მაგ დალი მე მივლია და და უცებ უცებ იღებ და სვავ მუღამია გარ იღებ და სვავ აჰ აა, ო, გერჩა. რა მოგიწია, კოკაკოლა თუ ვალჰალა? ოჰო, თუ ნაშებისასმენ, გოდისებს. მაგრამ სამამაკაცეთ და ჯგროს როგორ შეიძლება მოგიხსენიმ? სამამაკაცეთი. ფიჭო, იგივე არ თქვა რამე ქალებს, თორე ეგრევე ბაია დაგვატკება, ხო იცი? მე რა, კაგრას გინდა, ჰაი. ჰაი. ჩვენ გვაქვს კანაფის ზეთით რომი და მოდი, იქნება ეგ მოგიწია. კარტოფილი შეცვი თქვენ, ამდენჯერ გიხარ, მაგრამ. რომელი? ერთ-ერთი რომელი რაცა. აი, კარტოფილი დაიყარა. ამიტომ მე მაგალითად არ აღხო. ხო, მოდი, მაგრამ გლეხური საჭმელი ხო გიყვარს? აა, ეგ ოჯახურია. აი, მაგას ნიშნავს, რომ ისე მოწოდება გაქვს გლეხური, შედი. ხო, ხარიც. კერასინკაზე გაზდები. მოდი. შავები იმიტომ გახი წვარტლი არის. მე არასდროს გამიკეთებია ტატუ. აკ რაღაცა ხდება ხახო. მოიცა. მოიცა და ლევა გიწეთ. მე არასდროს გამიკეთებია ტატუ. ვერ გავიგე ჩემ არ მე. ეს ხარმე როგორ გაკეთები არ. ეგ ხახ კიდავლეს არა პროსტა ხახო ზუსტ პროტიხარ. ნა. და რა ხან ტატუ არ გამიკეთებია. არა, იმიტომ რომ ეგრე მოგვარ ჩემ მე ტატუ არ გამიკეთებია. ვიცა ტატუ გაგრა. ეს ძირას ნიშნავს. ხალი დავიხატე იმის გამო რომ ბაია პატარეს არ დაეჯვა ჩემთვის. ხალი რომ მართა სოფლიოს ეგანი ეს ატა ხო კაი უცებ ამა ამორჩი ფეხზე როა იმი ვაიმე საწი შედი არ ჩასვა სამკუთხედები გიხატა 4 დალიეთ მეგობრებო დალიეთ ჯერ მათემატიკა ესწავლა მე ტატუები უნდა გიხატებინა აშენდო და მასონები და დავლიო დასცხე ანუ რა ხარ მე მაქვს თავ რა თქმა უნდა კი ასევე მახარა დალიე ბოლომდე ბოლ არა არა ეგრევე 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 აჰა შენ ექფერიო აუ ეს რატო რა რაღაცა მიშველე ხახანა გაგი მარტო კოკაკოლა იყო აკ პროჭი რა ყოველო შენ არასდროს შენ არასდროს რა ისე რა მიღია ეხა გადაწყვია ვინდალებს და ვინ არ დაა დაანში გაგი ჩო ალექსანდრე დააწიე ეგრევე ხო აუ აქ მაგარის მაწავს რა არ გაკეთებ არასდროს არ მყარებია ღარიბი ადამიანი მაგა 8 წელი ვათრი ქეჩოთი ჩემი შეყვარებული რატო გონია თვაბში რა ეგეთი ტიპი ვარ ა ეს თუ ვარ მე არასე დაჭი და იზე მითხარი ერთი წამი დაჭი შენი შეყვარებული ჩემი სათრი ხეყო შენათრი გამანებდი მე ერთხელში რა აი, ბატი გადაიდეს, ნებისმიერს არა, შენ შეყარებული და ბატი გადარიცხე, ბოდი შემიძლია იყო. ბატი ძახი. ჩვენ არ უნდა რა. ვაიმე. აი, მე არასდროს არ მდომებია მადაგასკარზე გაფრენა. მე რომ მივფრინავ ეგ რა პრობლემა, ანუ უნდა დავლიო. აი, მეც მდომებია. კენიაში მდომებია და კენიაში მდომებია, მაგრამ მადაგასკარზე არ მდომებია. კენიაში ვიყავი ყლეო. კენია, რა სლაპარაკო, ფიქ საუზმეზე რო ზიხარდა რო წრუპავ ყავაზე. ჯირაფი შემოგიყავთ. ეკადრი არ არსებობს. ე ვარ ეს? აა, მე ვარ. 600 გრამი ფოტოშოპი მართლა. აი, ის მაინც რა შენს ვარ ხო ფოტოშოპი. იგივე ლოგიკა ხეთა და ზემი ოღონდ? რა? და არ ჩემს. გული. რა არის? ან, შენ ხო ფოტოებს ამუშავებ გოგო? არავერ გიცატიე? მე მურო ჩატიე. ფოტოს ამუშავო, რატაც ხარ? იგივე ლოგიკა და ესე რომ სუდი სამყარო გაყიდონ ძალიან იაფად. გინდა? წასვლა ხო გინდა? მინდა კიდე მივდივარ. ხო და გინდა? არ მინდა, მაგრამ ფოტო გინდა. დალიე, დალიე, უცებ რომ ესიხებ. უცებ აიღე და დალიე. დავე. დასცხე, დასცხე ახლა, დასცხე. კაი, ახლა მოდი მე, ხო? ჩემი ჩემი თქმა არის ჩემი დედა. კალა. გაჯობა, გაჯო, 2-0-ია. ვაგებ, ვაგებ, ბრატი, დამეხმარე, რაღაცა მჭირდება. კაი, მოდი მაშინ დავალევინე, ხო მახარას. მახარ, მოდი შენი დალევის დრო ვარი, მახარ. არ არის პრობლემა. მე არასდროს დღეს გავიგე ალექსანდრას გარო, ბევრი სხვა ადამიანია, ანუ ეგრე ხო ხდება ხოლმე, ბევრი სხვა ადამიანია ვიდრე ფოტოებში.
ფოტოებში ენერი ადამიანია. გუსლენ გახომე. როგორი ფანტაზია ძგაქ ისეთი ადამიანია. რა სულა? ნუ ფანტაზია მაქვს ისეთი, რომ შენი ფეხსაც მე ნახო, ჭუჭყიანი და შენ იღე ფოტოებს ისო. მე არასდროს მომიწევია სიგარეტი. ეს რა პროჭი გამახსენე? ჩემო გიწევია ბიჭო? არა. ბოლი ხო შეგისუნთქია ჩემი დედა? არა. ანუ მე თუ მომიწევია სხვა, ხო? ხო. კი, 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 კი. სხვა. სიგარეტი სატუარეთ. ეხლა თქვენ თამას უფრთხილად არის. არა, ძალიან ექსტრა ის არის, პარაზიტული ნაგავია ჩემთვის. მოგე? აჰა. ხალი ნახე, ეფსი ძახის, ანუ ბოლოცყვაში ორწყვეტი. ღმერთ დასაჯი ყველა უჯულო. სიგარეტი კიდე საჭმელს აღარ. ნახე, ეგრევე დაგვაწიეავა. ერთი რა არ გაგიკეთებია, ძალიან მაინტერესებს. მე არასდროს გამომიყენები ადამიანი. გამოყენებაში ასხვის. ხო, ხე უკვე კონკრეტიკა წავიდა. ხო, არა, ეხლა. იყენებდნენ პირიქით, რას ლაპარაკო. პირადად მე. აგიხალო გაჩედი რა, შენი ჭირი მე. მართლა გეუბნები. არასდროს გამიყენები ადამიანი არც ერთს. მინიმუმ საერთოდაც გამიყენე შენ რეიტინგის თუ რა მიხსნი ეხლა. აა, ეგ თუ ითვლება, ხო. კი, ითვლება. მაგრამ მე არ გამომიყენებ, მე დაგპატიჟე. ხო, იმისთვის გამიყენე საეჭკაციო. ბიჭო, არა, ეგრე არა. რეიტინგი გაგიზარდა. შენ თუ ეგრე თვლი, ჩემს მიმართ მე დავლევ, მაგრამ მე ეგრე არ თვლი. მე გიგები მეგობრულად. მოდი მე. აი, მე მეცნება რამე გაპარული. გამოყენებული კი არა, კავს, აი, აი, ეხლა შე მოდელმა როგორ არ გამოიყენა, ნუ სექსისტული არის და ცოტა ისე იჟღერს, მაგრამ მოდელს როგორ არ გამოიყენები, არ გამოიყენები. აი, არა, ვინ? ანუ ამა როგორს ამიხსნა, მსგავსად, ნუ თუ გამოყენებას ეძახის, ნუ აი, სვარ. ანუ ორმხრივი რაღაცა მქონია. სადღაც რო არ გძნობ შენ თავს, მაგრამ იმიტომ გაიკეთებია, რომ შენ პიარს უხდება, ეს და ვсё. შენ არასდროს არავინ არ გამოიყენებია? დავლიო ძმები. მე შეესთან მოძრაობს. აუ. ჯერჯერობით. აუ. კაი, კაი, დაწვე და გაიხსნა ეხა. პროსტო დავსოკი ფაში, ანუ შეცვალე გეუბნები, ანუ ეხა ნახე, აუ უკვე დალია. და რაღაც ცოტა სტიჩკა გვაქვს მე და ალექსანდრეს, რაღაცა ურთიერთობაში ვერ მოდის რაღაცები. დასვი, სანამ დავლე ვიქამდე, კითხე. რო ვანთხილ, მე ვანტ გოგო. მე ვანტაზიერობ, ანუ პირდაპირ კითხები დავუსვათ ამის მერე. ერთმანეთს. კაი. აბა? მე არასოდეს. შემიღებიათ მე ვიცი. გამიზდია რამის ზომა და მე არ დავლე. მე არასოდეს არ გამიპარსია იღლია. მოიცა, მოიცა შემიძლია ყოველთან. ანუ რა საკეთებ ახლა? ვაზე, რაღაც არაფერს არ ვაკეთებ, რამდენიმე წელია უკვე. არ მაქვს ტიპმა ისეთ ხიმიას მიაგნო, ორი წლის უკან. ორი არა. იღლიაშიო შეიძლება იმის მერე, ანუ რავი, ანუ ანუ არასოდეს. არასოდეს ორი წელი არ არის მაგრამ. ხაშოს მომაცხოვნობ მე. ხო და დაიე, ხო გაგიპერსი. დაგვიდა. გაგ. სულ მას შემაწუხავ რა შევიხედე. ოქში ვარიანტი. რომელსოთ? რომელსოთ? კაი, მოდი შენ რახან ჩვენ გადაგვემტერე. აკეთან წამოვა ეს. ბეწვებზე დაგორის. აგერ ბეწვის, მაო. თუ ვისაც გაინტერესებს. იღლიაში სუსტები და დაგვარტყეს, მაო. მაინც ამ სიტყვა ფანჩარი უნდა ვიხმარო რამეს მივახციო? რომესო, უცე, უცე, უცე. ჭობა, ეგ პროსტა შეხვარეთ ხა რაც გააკეთე. ეხლა აკეთე. ეხლა აკეთე ორივე გაიკეთე ეს რაღაცა ორი წელი ბეწვი დანენ ლამოდის და ჩვენ ხაცავი დგევართ ესე. ვიპარსავ და ამას ზე კიდე არ ვარ ამოსდის. იმიტომ რომ ალექსანდრა აფაითებს და ვიღაცას. რომესო? ეს კოკაკოლა. ცუდი ადამიანი ხარ შენ ხო არის ციბა. რატი? ამოვიდათ, ჩაობიდა. უნდა ამოვიდე, დალია და ამოვიდე. ალექსანდრა, ამიტომ შენ გაგიმარჯოს, იმედი ალკოჰოლი არ იქნება. არა, ერთად არ არის. აუ, სულ ყველა ალკოჰოლია. კაიო. აუ მე მომიძია. ინცერევა თქვას. თქვა რომ ბოლომდე ვსვამთ და უკვე გამოვშტერდით და შეგახსენე რომ ბოლომდე შეგვიძლია არ დავლიოთ. არა, უნდა დავლიოთ. არა, მოათრიო. შეიძლება. შეიძლება ეხა ისეთები თუ უეჭველი უნდა და არა, არ მithkoms. ახლა შემდროა, ხო? ჩნამი მარტივი, ეხა რომ გაიგეგრევე დალიოს, იასნია უნდა დავლიოთ, ხო? ესე გოგოშკური იასნია, აქეთან დავახვდეთ. არა, ძროს ჭილები, არა ძროს ამიჭრია ფეხებს ჭილები. ეხა რა მოიგონებ? აბა რა საკეთებ? ვიზრდი და მიტყდება უბრალოდ. თვითონ ტყდება? აი ეს ხაო იატაკზე. ეხა შენ არ მითხარო ბოზიში აქ ჩაკეცილი გაქვს. აი მაშინ შენი დედა მოკვდა ვიჯა. იღლიებს იპარსავთ და მანიკურა პეტი ანუ ფჩქილებს ასე. ვაკი და ამისია, მაგრამ აი მანიკური არ არის გოგო. ჩვენი ტვიჭრით. მაგრამ მე მწდება. დასწე, დასწე და არა ვერ გამოძრებ. მე შოუ ლიმონი ჭამო რაღაც მომჩენ და მჟავის გამო. ეგრევე გადას. არამინ არის ისე რა არის. ეგრევე. და გვითხარი რა. აი ეს სკანდალური განცხადება.
ალექსანდრემ განაცხადა საეჭვო სისტემაზე რა. ვა! დაწიე, მიდი კიდე მეორე ეგრევე რომ დალიოს რა. აა, ხო, ეხა შენჯერია. აუ. ანუ იგივე, არა, ერთს მომისმინე. წეღა არ დაგავიწყდეს მახარ? წეღა გახსოვს? წეღა როგორ დაგვალებინა? გახსოვს? იგივე გააკეთე. მე პარსავს მარცხენა ხელზე ბეწვები. ანუ ისაც ითვლება, ხო, დიოდი და რაღაცეებიც. ხო. მე და სამჭიერდათ მომდალიო რა, არ გაგიპარე. საპარას ჭირდება გაპარსვა ხელი. შეგვახედე და განახე. მე ბიუტი ლაბში ვიყავ ისტო მაგრამ ზუსტად კი დიოდი არ. ფილერი არის, მაგრამ მე დიოდი არ გამოყენებული. აუ ხალხო მოკვდები ხვალმე. კაი ხვალ რა საქმე გახს. გადაღება. ხო თან ასაქმე გახს. გადაღებაა. და მე მოგიგვარებ. და კახეთში მივდივარ. კახეთში რა გი გასართობად. დაიწვეს ხსავდო ტურს აშკო ტურისად იყო კახეთში. კაჭრეთში იდეალურ მომსახურებას. ჩვენ უშვებს. ტურისტის შემოგარენი. აჰა. ვოიაჟერი კომპანია ნაგიშო კაჭრეთში ასაზრა. მეში ქენუშებდით ბიჭო. ჩვენ და ვოიაჟერი ერთი ხრენია რამდენჯერ მაგითხრა. ალესა სამდამლე მოფსავ ბოდი. ამეცრო. ცოტა ხანი ჩადით ახლა დაბლა. წითლად რო არის დააჭირეთ. გამოიწერეთ ახლა მე ცოტა შევთვერი. დალაიქეთ ეს ვიდეო და რავი გააზიარეთ, სტორიზე დადეთ, მოგნიშნეთ, რავი ჩვენც მოგნიშნავთ მე გადავიტან და ასე შემდეგ რა. გააკეთეთ და ახლა მოვლენ მალე. მეგობრო, მოვიდნენ. შენ რა უნდა? კარგი, კარგი, ხო. კი, მე რა დაჭამეთ ერთმანეთს. დედა არ მოხანა ბიჭო რა. მეგობრო, გონი ესენი, სი ამათან ლაპარაკს აზრი არ აქვს რა. ვაიმე! ვაიმე! კაი რა. უზრდალი ხარ. აუ, მეგობრებო, ბოლოსკენ გადავალთ რა. ამას უნდა მო. ბოლოსკენ ჩემი ხარ, ხარ, გეხოცები, ხარ. ვინერება ჩემი. ალექსანდრე, მეგეთერი. ალექსანდრე შენახა. მე თუ ვინმე სახეში რამე შემასხავდა, გაგიყო მინიმუმ სტროლი თავდებოდა. შემი არ გამიდო ყოველთვის ხრის მოგიდება. ძალიან აქ თხოვთ კაც და დამცველები გამოგეხმაროთ, შემი შეან ცინეს მინიმუმამდე. ე აი კარგ მოწმობა და ამერს ნებაზრება. კაჭედავს იო. შეთვერი? შეთვერი. ესეთი ჩათალახი ადამიანი. ამორჩი, ამორჩი, მაგრამ ამორჩი. მეწოდა ბო. ეს არ აქცევა. ეს არ აქცევა ამორჩი. ეს კი არა, ისი ხელავთია შეგარიქცერია. გამოგიწე. მას ყავს გამეწყინა ბო. ეს ბალანსი არაფერი მე ფონში რატო შემას ხარაი? და დია და რატო შემას? ეს ეგრევე აბარტია გიღო? აი, კაცებო! ჩვენ ერთად დავდი. კლეკლეზე უნდა დავადო. ერთად უნდა. დადე ძო მე დავა. ანაკონდა. ოპა! ვაიმე, რა ზუსტი გახსენება ანაკონდა? ზუმებში ვიზა. მომიცი, ეხა რა მაინტერესებს იცი? შენ ანაკონდა მოგივიდა? შენ? აი მოიგე მაგ ვირტუოზო. ხო, გაკ. გაუსული. ეხა ამ ფურცებს გავურცვლი ხო არა? ხო, ფურცებს გაცვლი. შენ მოგივიდა, გოგო? შენ ვირტუოზო მოგივიდა? შენ მოგივიდა ანაკონდა. ჩვენ მომაყურებელი რომ იცის ორივე რა არის. აა, ოკეი. გასულ გაცვლა. თქვენ აჰა, აგე ხალხი იქიდან გასულა. ასე ანაკონდა. კაი, ცვლი. აა, საქმე მიყვე, თვალებში მიყვე. მაგ ვიყო. აი ანაკონდა. ცვლი ეთა, ნუ. ფაზარი არა. ადგილებს გასვალეთ, კაი. კარჩი, გაცვალეს მეგობრებო, ადგილები. მოდი, რომელი დაგე უცებ? უცებ რომელი დაგე? მე. პირველი. პირველი შენ დალე? ან რა შენს ვიტუოზი? ორი უნდა დავლიო? ე, უნდა დალიო, ოღონდ თელის დაუხმარე. ანაკონდა. ეგრე. პირი ჩავლე და გადაკარი. გოგონა რო გაიხეროთ. აბა. ოპა. დავაი, ახედა შეგიძლია პირი. აი, ეგრე მოი. ოპა. არ გაგიდევს ეგრე. აჰა, ან შეხო ამბობ, რა ხმალი არ ვარ. ჩახედე ერთი თვალებში კამერა. გაუსწორე რა თვალი. ფოკუსი რა გასწორო, შენ გლია? მიდი ძმო, ჩვენ არ ხარ. ან ჩემი ძე და ყანაი მართლა. მე გიორგი მახარზე და თალღონი ხა ფსულა. მოდი, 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 აქ მოდი, შენ დახმარება მჭირდება. მოდი, ალექსანდრა უნდა დავუოთროთ. მოდი, მოდი.
შეხედე, მოდი შენ დახმარება მჭირდება. აი ხა აი თელი გული და სულით. მოდი ალექსანდრე დაიჭრე ეს. ყველაფერს დავიჭრე, არა პრობლემა. კარჩე, მახარ აი ეს კონიაკი, უნდა ჩას ამაში. შენთვის ნორმალური დოზის ჩაასხავ, მაგრამ ნორმალური დოზით. ხო, ანუ პროჭობა არ შეიძლება. პროჭობა არ არის საჭირო. ანუ ეს არის ანაკონდა? ეს არის ანაკონდა. მე გეტყვი და ჩამატო. დავალი. ჩასხ. ოუ, წავიდა წავა. ეს ცოტა ზემანდა. ხო, მაგას აუწევ, კაცო, შენ არ ინერვიულო აუწევ. დიო, მახარ. დავალი, მიდი. დავალი, აუწევ. ესე რა, მიდი. დამიჯერე. მიდი. მოიწა, ეგ უნდა. აა. აუ, ძალიან ცხარეა. Ale, au kai. Ბოლომდე ეს უნდა დალიო. მე აღარ ვასყავს დალის არის, მაგრამ მე აეფს აღარ ვასხავ მართლა. ჩი. ეს აღარგინდა. ჩატ. რა კაი. ჩატ. ჩატ. მაგა ნუბარბა წეთ დაჯი. მე ბარბაცე ეს შოუ კი არა, ეს სიტუაცია არის ყველაზე ადამიანური, რომელიც დაყოფილიყო შენ შოუში. რატის ბარი არხი, რომელმაც ინოვაცია შემოიტანა საჭუკაცივით ახალი სივრცე. ანუ სიმთვრალეში ადამიანის მოსვლამდე ყველაზე ძალიან ძიძოს. რასიანი. საქართველოსი ტოპი უთირებებს თუ მეტყვიან მეუბნები რატის ბარს. იმდო კი არა აქვა. კიდია რატი, მართლა. ეს არის არა, მიშა დაიჭრა იმისი, რომ დევის ყონი კონტენტი მოიპოვა იმისი, რომ ბრალი ადამიანები ერთმანეთს აბაზროს. ეგეც რამე არ არსებობს. ჩაგეხუტები შეიძლება? მოდი. ჩაარტყი და მე შემი დედას შეცი, ყველა გადაცემაში შემდეგ შეასმო პეტრიშკა კონდეს და კაი. ბაზარია. დავა. მე ნახარ მე სანამ იუთუბერი გახდებოდი, შენ გიყურებდი. პირდაპირ ავაჩი, ყლედები ამ მომენტებზე შეიძლება. მიყიდება, ჩემი დედა მოკვდა. დაჯი, მე არ ფრალი ხარ, ეგ არაფერი. დაჯი, კაი, ერთი დაშტიგნა? ა მეტყიდება. მე მეტყიდება ფასვა. დაჯი, მე ხარ. დაჯი. რატის ბარს ეწლიჭკას ჩვენ ჩუ. მართლა? ლაზიშმული იყო. ბუმს ჩუ ბუმის გიჩანეთ. ხო, ისე ბუმის ბარს. მაო. დაიბადე. ოჩა, რა. აი, ყველაზე სულ გრძელი ბლოგერი ხარ ეს. ზედონის კონიაკი, მინდა გაჩვქო ჩემგან და მაღაზია თელს მაგ. მინდა წვარ ჩემ თამადობით. აა, მე ცვიტირებ, რა გინდა, ვერ გავიგე. კარგით რა. რეალურს არ ვაფასებ, რა. კარგით რა. ეს შო არ პირველი და შეგესი. მართალი. დიდი მადლობა, მაგარი. ეს აი ზედი კონსერვი. ვაი ბიჩები. მე დაალესნა და ერთმანეთთან ძალიან კარგად რატის კაი იყო. ეგრე ვარ. მაგრამ რატის შეშოუმენო შე. რატისაც დიდი პოტენციალი და შენ გამიტირა ბიჭო, იტირა. ჩათ. რანაირი მგზნობი არი ადამიანი. გენაცვალე, მაგრამ რა თქმა უნდა ალექსანდრასაც უსაჩუქროთ არ გაუშ. ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული და ძალიან მაგარი ინსტაგრამერი თუ რა დავა, ინფლუენსერი თუ რა ვინ არის ხარ? ინფლუენსი ყველაზე ნაკლები. მაგრამ თუ არის, მიხარია თუ არის? მოდი. ო, მოვე. ჩემგან და მაღაზიათი ხსენის მაგლერსისგან მინდა გადმოგცე ესეთი ძალიან მაგარი ფრანგული ღვინო. როგორც ვიცოდი, ჩიტმა ამბავი მომიტანა რა ღვინო მოგწონდა. ამიტომ ძალიან მაგარი. თან შაბლე ეს ღადა, ეს ძალიან მაგარია. ძალიან მახარ, მოდი, მოხარ, მოხარ. დიდი მადლობა. მეგობრებო, ნახარას არ ვის, ვეღარ ვაკონტროლებ მართ. აჩი გეხვეწე, აჩი გამიკონტროლე. გენაცვალე. და გამოვიდა ჩემს დესლიტი ფიხარ შენი მილო რომ მე დამათრე. მოდი ყოდე ყოველთვის კარგი გოგონა. საეჭო ნაწყენი არ გაუშვა, ეს უნდა დალი. მეგობრებო და შენი ფანი ვარ. ოპა, აი ატრაგე. კაი ხანდა ხან მეც მიყურე. ამი ერთი შენ. მეგობრებო, ამით დავასრულებთ. არ დაგავიწყდეთ. გამოიწერეთ ჩვენი არხი და ინსტაგრამები და ლაიქეთ ეს ვიდეო. აჰა, ამას კიდე ელაპარაკი კიდე არა, ნახე ამხანაც. მახარ. დიახ, რატი? კარგად. შეგაში ინფლუენსერი ვაშენა. სპონსორები რამე YouTube.